ინფორმაცია. იკვეთება ტენდენცია ადამიანებზე ზეწოლის. ითხოვენ ინფორმაციების მიცემას ბაჩუ ახალაიასა და გიგი კალანდაძის მიმართ. მათ წინააღმდეგ უბრალოდ. წარმოგიდგენთ თავისუფლების უკანონო აღკვეთის საქმეში ერთ-ერთი მთავარი მოწმის მანუჩარ დარასერიას განცხადებას, რომელიც წარმოდგენილი არის ვიდეო, ასე ვთქვათ, აუდიო ჩანაწერის სახით. სადაც იგი აცხადებს, რომ მასზე განხორციელდა ზეწოლა პროკურორ ხარებავას, გამომძიებლის და ასევე პოლიციის სხვა თანამშრომლების მხრიდან, რომ მას მოეწერა ხელი იმ ჩვენებაზე, რომელიც ჩვენებაც წინ დაუდეს. ეს ადამიანი აცხადებს, რომ ამ საქმესთან ის რაზედაც მან ხელი მოეწერა, რეალობასთან ამ საქმეს არაფერი ჰქონია. ასევე რეალურად ჩანს მისი ნასაუბრებიდან, თქვენ ოდესაც ნახავთ, რომ გამოძიება ემყარება იმ ადამიანების, ასე ვთქვათ, ჩვენებას და მოწმეების ჩვენებას, ერთ-ერთი მოწმეც უკვე დღეს აცხადებს, რომ ეს მოხდა ზეწოლის შედეგად. ასევე მინდა მოგაწოდოთ ინფორმაცია, რომ ამ მოწმის ჩვენება მეორე ეპიზოდში, რომელიც ბრალად წარედგინა ბაჩუ ახალაიას, გახლავთ ერთ-ერთი მთავარი, რომელსაც ემყარება საერთოდ ბრალდების ვარაუდი, რომ ზვიად აბესაძეს აღუკვეთეს თავისუფლება. ასევე მოგაწოდით ინფორმაციას, რომ საქართველოს შეიარაღებული ძალების მეოთხე ბრიგადა გადაიქცა ერთ დიდ საგამოძიებო ოთახად. ხდება ჯარისკაცების მასობრივი მიყვანა ერთ-ერთ არასამთავრობო ორგანიზაციაში, რომლის სახელწოდებაც არის სამართალი და თავისუფლება და რომლის ოფისიც მდებარეობს კახიძის ქუჩა ნომერი 7/9. იქ ხდება ამ ადამიანებზე ზეწოლა, ხოლო მას შემდეგ, როდესაც ვინც დაექვემდებარება ამ ზეწოლას, ის ჯარისკაცები გადაჰყავთ სხვადასხვა საგამოძიებო ნაწილში ჩვენების მიცემის მიზნით, ხოლო ისინი, ვინც არ დაექვემდებარებიან ამ ზეწოლას, მათ აბრუნებენ მეოთხე ბრიგადაში. ის ადამიანები, რომლებიც ზეწოლას ვერ უძლებენ, ბუნებრივია მათ უწევთ ჩიშის ქვეშ მოაწერონ ხელი იმ ჩვენებებს, რასაც გამოძიება მათ წინ უდებს. ეს ჩვენებები, რა თქმა უნდა, მიმართულია ახალაიასა და კალანდაძის წინააღმდეგ. ასევე მინდა გითხრათ, რომ იგეგმება ხვალ იმ ადამიანების, იმ ჯარისკაცების პრესკონფერენცია, რომლებიც დაადანაშაულებენ ღიად ბაჩუ ახალაიას და გიგი კალანდაძეს ძალადობაში, მუქარებში და ასე შემდეგ. ასევე გამოძიების, ეგრეთ წოდებული გამოძიების ასეთი ფორმით წარმოება ადასტურებს, რომ ეს არის ბაჩუ ახალაიას და გიგი კალანდაძის მიმართ პოლიტიკური დევნა. და მეორე, სამართალდამცავ ორგანოებს, როგორც ჩანს, არ აქვთ არანაირი სამხილი, არანაირი მტკიცებულება ბაჩუ ახალაიას და გიგი კალანდაძის წინააღმდეგ. ამას თავად საქმის მასალებიც ადასტურებს და მე თქვენი ნებართვით უახლოეს დღეებში ამ საქმის მასალებში ურთიერთწინააღმდეგობრივ ძალიან ბევრ ფაქტს დავყევ. ასევე მიუხედავად იმისა, რომ იუსტიციის მინისტრი გუშინ აცხადებდა და მთელი ეს პერიოდი ვისმენთ მისი მხრიდან udalashauloების პრეზუმციის დარღვევას, ასევე მისი მხრიდან ღია ზეწოლას, როგორც პროკურატურაზე, ასევე სასამართლოზე, უნდა აღინიშნოს, რომ პირდაპირ იკვეთება ძალადობრივი პრაქტიკის გაგრძელება, როგორც წულუკიანის, ასევე კბილაშვილის მხრიდან და ისინი სწორედ აი ამ ძალადობით აპირებენ შეთითქნონ ის საქმეები, რომელიც საქმეებიც ბრალად წაუყენეს ბაჩუ ახალაიას, გიგი კალანდაძეს და ზურაბ შამათავას. მართალია, ქართული ოცნება აცხადებს, რომ ისინი დემოკრატიის წინსვლა შეუწყობენ ამ ქვეყანაში ხელს, მაგრამ სახეზე გვაქვს, რომ პირიქით, სამწუხაროდ ჩვენ ხვდებით იმის მომსწრე, რომ პროკურატურაში იძულების წესით ახდენენ ადამიანებისთვის ჩვენებების ჩამორთმევას. ახდენენ მათზე მუქარას, ზეწოლას და ამ მუქარის ერთ-ერთი დადასტურება სწორედ აი აქ ჩაწერილი ადამიანია. მე მინდა გითხრათ, რომ მომავალში მე კიდევ მიკავშირდებიან გარკვეული ადამიანები, თუმცა სანამ გარკვეული საკითხები არ იქნება მათთან დაკავშირებით
მოგვარებული, მე ვერ შევძლებ დღეს ამ ეტაპზე მათთან დაკავშირებით ვისაუბრო. დიახ, მე გადმოგცემთ ჟურნალისტებს, სამწუხაროდ მხოლოდ 5 დისკი მაქვს, იქნებ შეძლოთ რომ გადაამრავლოთ. პირადად, დიახ, ეს ადამიანი დამიკავშირდა. მას შემდეგ, რაც ბაჩუახალაიას აღკვეთი ღონისძიების სახით შეუფარდეს პატიმრობა, ჩვენ შორის იყო შეხვედრაც, იყო საუბარიც. გარკვეული, ასე ვთქვათ, ანუ მას გარკვეული უსაფრთხოების გარანტიები სჭირდება. მას აქვს საკმაოდ დიდი შიში და ბუნებრივია რომ ეს შიში არსებობს. ის თავად საუბრობს იმ უქარაზე, რამ უქარაც მის მიმართ განხორციელდა. მე ვთვლი რომ მისი მხრიდან ეს ნაბიჯი, რაც მან გადადგა, არის ძალიან სახიფათო პირადად მისთვის. არა, რა თქმა უნდა, მანუჩარ დარასელია არის მეორე საქმეში, რომელიც ბრალად წაუყენეს ბაჩუახალაიას, თითქოს და ბაჩუახალაიამ ზვიად აბესაძეს აღუკვეთა თავისუფლება. მანუჩარ დარასელია აცხადებს, რომ ის ჩვენება, რომელზედაც მას ხელი მოაწერინეს, დაუდეს და მოთხოვეს ხელის მოწერა და ეს არ არის მის მიერ მიცემული ჩვენება. დიახ. არა, ის არის, მე მაქვს მინდა გითხრათ, რომ სხვადასხვა სახით და არა მხოლოდ Facebook-ით, სხვადასხვა ადამიანები გამოდიან კონტაქტზე. რაც ალბათ დამსახურება არის იმ განცხადებების, რასაც მე ვაკეთებ ბაჩუახალაიას გარშემო აგორებულ იმ ბინძურ და შეთითხნილ ბრალდებებთან დაკავშირებით, რომელსაც საზოგადოება ისმენს. დიახ. არა, ის ადამიანი ეს ამაზე თავად საუბრობს ეს ადამიანი. რა ფორმით ახდენდნენ მასე ძალადობას? ბატონო, არავინ კამერის წინ საუბრობს. კამერის წინ საუბრობს, რომელიც, ნუ ეხლა სადაც დავაყენეთ კამერა და შესაბამისად ჩავწერეთ. ნუ ესეც ბუნებრივია. მე ამ კითხვაზე ვერ გიპასუხებთ. მან რაც მთხოვა იყო ის, რომ ეს გამევრცელებინა და ეს ინფორმაცია მომეწოდებინა ჟურნალისტებისთვის მხოლოდ მას შემდეგ, როდესაც იგი ამას ასე ვთქვათ, დიახ. ანუ მან მთხოვა, რომ ორ შაბათს მინიმუმ პირველ 2 საათამდე ეს არ ყოფილიყო გავრცელებული. ბუნებრივია, მე ეს დავიცავი. რა შანსები გვექნება მომავალში ამას ვნახავთ. მე ამ ადამიანთან მექნება ალბათ ურთიერთობა და შესაბამისად ამ აუდიო ჩანაწერს გადავცემ ჟურნალისტებს, რაც შეეხება სამართალდამცავებს და რაც შეეხება ადვოკატებს, ისინი თავად გადაწყვეტენ, როგორ მოიმოქმედონ, იმიტომ რომ ადვოკატებს ეხლა ძალიან დიდი ფუნქცია აკისრიათ იმასთან დაკავშირებით, რომ დაიწყონ გამოძიება, თავიანთი გამოძიება ამ ფაქტთან დაკავშირებით და კიდევ ალბათ მომავალში. ეს არის ერთ-ერთი პირი. მოდით, ეხლა ამაზე მე ადგებით და ამას გავუშვებთ და არა იმას, რაც ვილაპარაკე. ამიტომ არა, ეს თქვენ იცით 152 მუხლის მეორე და მესამე ნაწილით დაიწყო ბაჩუახალაიას, გიგი კალანდაძის წინააღმდეგ საქმის ძიება, სადაც ბაჩუახალაიას ბრალად უყენებენ ვინმე ზვიად აბესაძის თავისუფლების აღკვეთას. და იქ არის მოწმედ დაკითხული. ანუ აღნიშნული პირი მანუშარ დარასელია არის ამ საქმეში ერთ-ერთი მთავარი მოწმე. ანუ ძალიან გთხოვთ მოგცემთ, მაგრამ სობრივი მიყვანა და დაკითხვა. ვის ეკუთვნის ეს არასამთავრობო ორგანიზაცია? თუ დაინტერესდით, ვის სახელზე არეგისტრირებული ან რაღაც? ჩვენ სანამ აქ წამოვიდოდით, გარკვეული ზარები განვახორციელეთ და უთხარით, რა თქმა უნდა, რომ ვიყავით გაგდებული თანამშრომელი ბაჩუახალაიას დროს და ქონდა ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია და მათ დაგვიბარეს დღეს საღამოს. ეს ორგანიზაცია ეკუთვნის თქვენი ნებართვით უნდა მეწეროს აქ და შევეცდები რომ ეს ვნახო. ესე იგი მოვალეობის შემსრულებელი ამ ორგანიზაციაში გახლავთ ნინო თურმანიძე. როგორც გითხარით, ეს ორგანიზაცია მდებარეობს
კახიძის ქუჩა ნომერი 7/9. ჩვენი ინფორმაციით ისინი არიან ძალიან დაკავებულები, იმიტომ რომ ძალიან აქტიურად მიმდინარეობს იქ ჯარისკაცების მიყვანა და კიდევ ერთხელ ვიმეორებ ბატონო არა მარუჩარ დარასელია ჯარისკაცი არ გახლავთ ამ შემთხვევაში რაზეც საუბრობ ამ არასამთავრობო ორგანიზაციაში ჯარისკაცების მიყვანაზე ეს ეხება პირველ ეპიზოდს ბაჩუახალაიას საქმეში არა მარუჩარ დარასელია არის ის პიროვნება რომელსაც თითქოს ეს ჩააბარეს რომ წაეყვანა და აღეკვეთა თავისუფლება ერთ-ერთ ბინაში არა ანუ მარუჩარ დარასელიას ჩვენება არის შემდეგი რაც გითხარით რომელიც მას დაუდეს და ხელი მოაწერინეს ეს დეტალები ნამდვილად არ დამისუსტებია მარუჩარ დარასელიას ბინაში არ ყოლიათ მე როგორც ვიცი და არც სხვა პირის ბინაში ერთ-ერთის როგორც ასე ვთქვათ ჩვენებებში არის საუბარი თითქოს და ერთ-ერთი პირის დის ბინაში მოხდა ამ ადამიანის მიყვანა არა თქვენ ერთი წუთით გაითვალისწინეთ რომ ჩვენებას რასაც აქვეყნებენ არ არის სრულად გამოქვეყნებული და საქმის მასალებში რომელიც აქვს ადვოკატებს და ოჯახს არის ის რასაც რეალურად იქ აწერინებენ ისინი აქტიურად მუშაობენ ბრალის დამძიმების არის ადამიანის წამებაზე რომელსაც სავარაუდოდ კიდევ საუბარია და თეატრურგან ასევე ისაუბრა სავარაუდო შეკუთვნებაზე და ამასთან დაკავშირებით ინფორმაცია და ინფორმაცია შეიძლება მე ვერ გეტყვით ისინი ამ შემთხვევაში რას ამზადებენ თუმცა მინდა სრული პასუხისმგებლობით განვაცხადო რომ ეს ადამიანები არიან მობილიზებული იმ კუთხით რომ მაქსიმალურად ბევრი საქმე შეკერონ ბაჩუახალაიას გიგი კალანდაძის მიმართ რომ რომელიმე საქმე მაინც დარჩეს მყარი რეალურად ის ორი საქმე რომელიც საზოგადოებამ ნახა და რომელიც შესახებაც საზოგადოება მიცის გარწმუნებთ რომ სასამართლოზე დაიშლება და არ იარსებებს საფუძველი ამ საქმის სამართლებრივი შედეგის დადგომისა. რა დარღვევები არსებობს საქმეში თქვენი ნებართვით მე გამოვიყენებ და თხოვნა მექნება პრაიმ ტაიმის პრეს კლუბთან რომ მომავალ დღეებში მე ამ თემასთან დაკავშირებით დაწვრილებით მოგახსენოთ ჟურნალისტებს. დისკში ეს ადამიანი საუბრობს როგორ მოხდა მასზე ზეწოლა და როგორ უთხრეს რომ ამაზე უნდა მოეწერა ხელი და თუ არა სხვა შემთხვევაში მას თავისუფლების აღკვეთით დაემუქრა.